ბავშვებო, რამდენჯერ გქონიათ შემთხვევა რაიმე აქტივობიდან სახლში მარტო ბრუნდებით, მშობელი კი ყოველ წუთს გირეკავთ და გეკითხებათ: სად ხარ? მორჩი? ავტობუსი მოვიდა? ჩაჯექი? დაჯექი? სახლში რამდენ წუთში იქნები? დღეს გაჩვენებ და განვიხილოთ ლაჯენიოს საბავშვო სმარტ საათების ოქროს ოთხეულს, რომლის ნახვის შემდეგ აუცილებლად მოგინდებათ რომელიმე ერთის ქონა. ესენია K3, K5, K9 და K10. ლაჯენიოს სმარტ საათები უმარტივესად კავშირდება მშობლის ტელეფონთან. უბრალოდ მშობელმა უნდა გადმოიწეროს აპლიკაცია უფასოდ, დარეგისტრირდეს და მორჩა. თქვენსა და მშობელს შორის კავშირი დაწყებულია. ხო მართლა, მშობელს წვდომა აქვს სმარტ საათის ნებისმიერ ფუნქციასთან, მაინც რომ იცოდეთ. დავიწყოთ ლაჯენიო K3-ით. ეს მოდელი იდეალურია ყველაზე პატარებისთვის, ვისაც პირველი საათი სჭირდება. ის ძალიან მსუბუქია და აქვს სახალისო დიზაინი. შემდეგი არის ლაჯენიო K5. აქ უკვე გვაქვს ფოტოკამერა, რომლითაც შეგეძლიათ ფოტოები გადაიღოთ და მშობლებს გაუგზავნოთ. დიზაინი უფრო თანამედროვეა. ხო არ დამავიწყდეს, რომ K3-ს და K5-ს მოყვება ორ-ორი სამაჯური. ლაჯენიო K9. ეს არის სრულიად სხვადასხვა, რადგან მას აქვს 4G მხარდაჭერა. აქ GPS ლოკაცია ბევრად უფრო სწრაფია. ასევე აქვს სოსხილაკი. საგანგებო სიტუაციაში თქვენ მასზე თითის დაჭერით მყისიერად დაუკავშირდებით მშობელს. და ბოლოს ლაჯენიო K10. ეს არის ხაზის პრემიუმ წარმომადგენელი. ეს მოდელი უფრო მეტად ჰგავს უფროსების სმარტ საათს, რაც უფრო ქულს გაგხვდით. მას აქვს საუკეთესო პროცესორი და მეხსიერება. ასევე ორივე მშობელს ერთდროულად შეუძლია თქვენთან დაკავშირება. რომელს აირჩევდით თქვენთვის? დამიწერეთ კომენტარებში. მე პირადად K10 მომეწონა. იმედია კარგ არჩევანს გააკეთებთ. ნახვამდის!